ახლა მოგიწერთ ჩვენ ამ მოვალაგო გიჩმა მოიტანა და ჩააბარა 28000 ხელმოწერა იმისათვის რომ ჩვენ დაგვარეგისტრირონ ოქტომბერში დაგებული ადგილობრივი თვითმმართველობის საარჩევნებისთვის და ამასთან დაკავშირებით მინდა რამდენიმე რაღაცა თქვა. ერთი რომ გიჩს არ ეკუთვნოდა 25000 ხელმოწერის შეგროვება, ჩვენ რეგისტრირებული ყავით წინა არჩევნებში შესაბამისად რეგისტრაცია აღარ ჩნდებოდა ხელახალი, თუმცა CES.com უახდინა კანონმდებლობის ორიგინალური ინტერპრეტირება და მაინც მოგთხოვა ეს 25000 ხელმოწერის შეგროვება, ჩვენ შევაგროვეთ და კანონმდებლობის სრული დაცვით ჩავაბარეთ 28000 ხელმოწერა, ისე როგორც ამას აკეთებს წლების განმავლობაში პრაქტიკულად ყველა პარტია ქვეყანაში და მათ შორის მოვითხოვთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის გარო ზუსტად იგივენაირად როგორც სხვა პარტიებთან მიმართებაში ხდებოდა ეს წლების განმავლობაში ესენი უდგენ გიჩსაც და ადმინისტრაციული საქმის წარმოება განახორციელონ ზუსტად ისე როგორც აქამდე აკეთებდნენ და შესაბამისად დაგვარეგისტრირონ ჩვენ. რაც შეეხება ფორმას, რატომ ვთქვით ეს ფორმა, 21 საუკუნეა, 2017 წელია, უახლოეს 500 წელიწადში ადამიანები აპირებენ რომ მარსზე დასახლდნენ, აი ამ პერიოდში ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ ქვეყანაში, რამე ხო ცენტრალური საარჩევნო კომისია ზოგადად კანონმდებლობა გვაიძულებს რომ რაღაცა მაკულატურა შევაგროვოთ რამდენიმე კილო და უფრო რამდენიმე კილომეტრზე ვათრიოთ და მივიტანოთ და რაღაც ორგანიზაციას ჩავაბარდოთ. რაც უბრალოდ ჩვენ ეს არის სირცხვილი, ჩემი აზრით ეს კანონმდებლობა ზოგადად საარჩევნო სისტემა და ბევრი სახელმწიფო ინსტიტუტი ჩარჩენილი არის უბრალოდ პრეინდუსტრიულ ხანაში, სანამ შიდაწვის ძრავას მოიგონოდნენ, ამიტომ ეს ანტურაჟი და ფორმა იყო სწორედ აქედან გამომდინარე, მაგეთომაც მოვიტანეთ Python-ით, ხურჯინით და აგერ უსტარიც ხო და მოტანილი სადაც განცხადება არის დაწერილი უსტარზე ბატის ბუმბულით, მაგრამ არ ჩაიბარეს ეს არ ჭირდება ხო.